ყოველი დღე და ყოველი დილა ჩემი სულის ოცნება ფრენა. ნიკოლოზ ბოსტოხანაშვილის ყოველი დილა სახელოსნოში მისვლითა და თავის საყვარელი საქმის კეთებით იწყება. ამბობს, რომ ეს ის ადგილია, სადაც თავს ყველაზე კარგად გრძნობს და ბავშვობის ოცნებასაც ფრთებს ასხამს. სწორედ ამ სახელოსნოში ააგო პირველი საფრენი მოწყობილობა, რომლის მეშვეობითაც ძალიან მცირე მანძილით, თუმცა აფრენა მაინც შესძლო. ვიფრინეთ რუსთავში მყავდა წაყვანილი. Ну, კარგად იფრინე, წარმატებით იფრინე და ну, მომავალშიც და ბევრს სიამოვნებას მოგვრის თავის პატრონს. თვითფრინავს WordPress-ს ან სხვა სახის საფრენმოწყობილობებს ნიკოლოზ ბოსტოღანაშვილი ბავშვობიდან აკურდებოდა. ამბობს, რომ ყოველთვის ერთი სურვილი ჰქონდა, საკუთარი საფრენი მოწყობილობა აეგო და დედამიწისათვის ზემოდან გადმოეხედა. მოწყობილობისათვის ნაწილები რომ შეეძინა, ამის ფინანსური რესურსი არ გააჩნდა. ამიტომ საფრენი აპარატის ყველა დეტალი ნახაზებად ფურცელზე გადაჰქონდა. იმ იმედით, რომ ერთ მშვენიერ დღეს რეალობა დაქცევდა. Тетраэдр к Мадлорд Платон. Октаэдр к Мадлорд Эвклид. Пудзе аш оридан. Сул Миндоза, агат саши прена, земодан курэба, ампула прис, силамазе, науарди расадхия, ро курэди титрнагэс, конда сурулиро, теби конода эга прэнлиа. მიუხედავად ფინანსური პრობლემებისა, ნიკოლოზ ბოსტოღანაშვილმა ბავშვობის ოცნებების ასრულება 40 წლის შემდეგ მაინც შესძლო. ელიავას ბაზრობაზე ნაყიდი ნაწილები 1997 წელს პირველი საფრენი აპარატის აგება დაიწყო. იმისათვის, რომ სასურველი შედეგისათვის მიღწია, 3 წელი დასჭირდა. 2000 წელს პირველი აფრენა ნატახტარის აეროდრომიდან განახორციელა. 15 წლის შემდეგ იგი პირველ ემოციებზე გვესაუბრება. რა დრო იყო? 45 წლის ბიჭი ვიყავი ახალგაზრდა. აუცილებლად გავარდა დრო, შენიერი დრო იყო. ოქროს ხანა, ჩემთვის პირველი ერთობლანი. ჰაერში აიჭრა, რუსთავში გადავიღეთეს ყველაფერი, დაჟი კომენტარი გაკეთდა. ეს უკვე ახლა, ეს ქარხნული ავტოჟირია, ნატახტრის აეროდრომზე გადაღებული. აგერ კიდე. ვიფრინეთ, კილომეტრზე ვარ აფრენილი. ნიკოლოზ ბოსტოღანაშვილი პროფესიით ელექტროაირშემდუღებელია. საფრენი მოწყობილობების აგება მისთვის არავის უსწავლებია. ამბობს, რომ ხელოსნობა კარგად გამოსდის და სწორედ ეს გახდა იმის მიზეზი, რომ საფრენი მოწყობილობა დამოუკიდებლად აეგო. ეს აპარატი ბურანისა და სუზუკის ნაწილებისაგან არის აწყობილი. მისი ძრავი 140 ცხენის ძალის სიმძლავრის არის. ბოსტოღანაშვილის თქმით კი ეს საკმარისია იმისათვის, რომ ობიექტმა აფრენა შეძლოს, მას მოწყობილობის აგებაში შვილი ეხმარება. მიზანს მიხსენებული ჩვენი ავისრულეთ რაც გინდოდა და ახლა უფრო და უფრო ვცდილობს ეს აპარატი გააფართოვოს, გააძლიეროს უფრო წინსვლით. ორადგილიას ვაპირებთ ელანელა ჩიკინო თვითონ დეტალს მომდები შეიძლება ერთი თვე მომდი, იმიტომ რომ ესეთი თემაა რომ აჩქარება არ არსებობს. ეს საფრენი მოწყობილობა, რომელსაც ნიკოლოზ ბოსტოღანაშვილის ცხოვრებაში განსაკუთრებული ადგილი უკავია, უახლოეს თვეებში კიდევ ერთი აფრენისათვის ემზადება. იმისათვის, რომ მოწყობილობამ აფრენა უპრობლემოდ შეძლოს, ძრავისა და ფრთების მწყობში ყოფნის გარდა სხვა დეტალებიც არის გასათვალისწინებელი. სიმაღლის მაჩვენებელი. ძალიან უზუსტესი, ახალი, რასაც ვთქვი, თვითნავიდან არის მოხსნილი. ეს ვარიკ, რუსულად ვარიატორი. რამდენი მეტრი წამში ადიხარ ან ჩადიხარ, აი აჩვენებს დელგას. პუშ პადიო. ეს ძალიან საჭიროა. ერთი შეხედვით ჩვენი რესპონდენტის ცხოვრება ცნობილი ქართული ფილმის შერეკილების გმირის მსგავსია. ნიკო ბოსტოღანაშვილი ახლა 60 წლისაა. ამბობს, რომ წინ ჯერ კიდევ ბევრი გეგმები აქვს. მიუხედავად იმისა, რომ საფრენი ობიექტის აწყობა კარგად ეხერხება, ბავშვობის ოცნების ასრულებას კიდევ ერთი ნაბიჯი აშორებს. საფრენის მოწყობილობის მართვა არ იცის. ამიტომ მომავალში მართვის სწავლასა და დედამიწისათვის გადახრენას აპირებს. ხომ გითხარი, გაფრინდებიან მეთქი, შე გალსტუკიანო.